ჩემი აზრით ქუთაისში თუ მოხდებოდა გახშირა მე მარტო. არ ვიცი ხა თქვენ ამ დღეს მოგეწონებათ, მე ძალიან მეცინება ხოლმე ამ ამბავზე და ანუ მოკლედ ერთ-ერთ მომავალთან ვიყავი რა. სტუმრად ლაპარაკობთ ახლა რაღაცეებზე, ის მეკითხება როგორ ახლა რაშები და ამ დროს შემოვიდნენ ტორბეტოს ფეხბურთელები რა, ქუთაისის საფეხბურთო კლუბის ფეხბურთელები ტორბეტოს შემოვიდნენ და ამაოს თხოვეს რომ დაგვლოცევ, ამაო დღესო ძალიან პრინციპული მატჩი გვაქვს დინამოს შეთამაშებით და ახლა დინამოს განსაკუთრებულად ანუ კლასიკო კლასიკო როგორც ესე იტყვიან და დაგვლოცევ ამაო ძალიან პრინციპული მატჩია ჩვენთვისო და ძალიან მშვენივარია და გვინდა რომ თქვენ დალოცითო იქნებ წარმატებას მიმოხციათ. ხო ეს არ გამოდის არაფერი. ხო ძიგლებიდან ეკლესია. მიხდნენ ეს და ჭეშმარიტა. ხო და კიო ახლა რა პრობლემაა მომა და დალოცაცა რიტუალი როგორც წესი რა ცერემონია დალოცემონია გააკეთა და წავიდნენ და გავაგზელეთ ახლა საუბარი მე და მომა რაღაცა ლაპარაკობთ და სადღაც 15 წუთში მოვიდა დინამოს ფეხბურთელები. ა იგივე მომავს თქვენ იგივე მომავს და იქ სად მოგვაგნეს არ ვიცი. მოვიდნენ და ისაო მამაო დაგლოსეს თუ დღეს სამ პრინციპული მატჩი გვაქვს. ტორბეტოს შეთამაშებით და სულ მნიშვნელოვანია ეს თამაში. და თქვენ დალოცს აგვინდა წარმატებისთვის. ა ეხა მამაო არ დაგლოსავ ხარ ახლა კიო დაგლოსავ წუთში და შვილებო ჩემო ან შვილო ჩემო შვილო ჩემო ამერიკაციად განსხარ შვილო ჩემო თავის ექიმებით სამწუხაროდ ექიმები და ექიმის მეტონა მოდის და კიო რა პრობლემაა დაგლოსავ შვილო ჩემო რაც იყო თელი რიტუალი ყველაფერი და ეხა რა გამოდის ახლა ტორპედოს ფეხბურთელები დალოცა დინამოს ფეხბურთელები დალოცა და გაისტუმრა ეს ხალხი სტიხაროსაც უძახით მოდი აგერო რა იყო მომო ა თლერდა ამგეს ნიჩია დაზერა.